სასამართლომ პირამოკერილ და მოშიმშილე შუქრუთელებს პარლამენტთან კარვის განთავსებაზე უარი უთხრა. აქციის მონაწილეები ითხოვდნენ სასამართლოს დროებითი განჩინებით, შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის დაევალებინა პოლიციას ხელი აღარ შეეშალა კარვის გაშლაში პარლამენტის წინ, იქ სადაც მე-11 დღეა ღია ცისქვეშ არიან აწვიმთ და ეგრეთ წოდებული პლედების გამოყენების უფლებაც კი არ აქვთ. კარვის განთავსება შეკრებისა და გამოხატვის კონსტიტუციური უფლებების ნაწილია. მოსამართლე ვალერიანე ფილიშვილი უარის განჩინებაში წერს, რომ აქციის მონაწილეებმა ვერ დაადასტურეს კონსტრუქციის უსაფრთხოება და რომ კარავი სხვა პირთა სიცოცხლეს საფრთხეს არ შეუქმნის. სასამართლოსთან დაკავშირებით მოგახსენებთ, სასაცილო მიზეზი გააჟღერა მოსამართლემ, რომ სრულად არ ჰქონდა წარმოდგენილიო კარვის კონსტრუქციის სურათებიო, რომ რამდენად სიცოცხლისთვის საშიში შეიძლება იყოს. დღემდე არ ვიცოდი თუ კარვის კონსტრუქცია სიცოცხლისთვის საშიში იყო, ერთჯერადი კარვის კონსტრუქცია. ერთ სიტყვით არ დაგვთ ეს ნება და ესე ღია ცისქვეშ გვიწევს დღედაღამის თენება რა. არავინ არ გამოგხმაურებია, არ ვაინტერესებს ჩვენ სახელმწიფოს, არ აქვს მნიშვნელობა რა საქმე შეიძლება იყოს. მინიმუმ უნდა დაიტერეს ხელისუფალი და მოხვიდე და კითხო რა ხდება. დღემდე არავინ არ მოსულა და ჩვენი პრობლემა არავის არ აინტერესებს, ესე არა ადამიანურ პირობებში გვიწევს ყოფნა. ჩვენ ისე დაჩაგრულები ვარ, სახალხო დამცველი არ მგონია ამ ქვეყანაში. თუ არსებობს, მაინც ფუნქცია მაინც რო ქონდეს, შეიძლება ზის გამზადოს. არაფერი რა, არა, არაფერი აბსოლუტურად. კომპანიას დღეს დილით მოусმინე და ტირილი დავიწყე მაგათ ადვოკატს. რო ისეთ რაღაცებს ყובה, ჩვენ გამოვყავართ, რავი, ჩვენ მე მგონი პაჟიზდენზე უნდა წავიდეთ ციხეში. სამუდამო გვეკუთვნის ყველას. იმიტომ რომ ჩვენ სახლებს ვიცავთ, მაგიტო გვეკუთვნის. და ჩვენ არაფერს არ ვაშავ. უბრალოდ ვითხოვთ, ჩვენი სახკარი აიღწეროს და ჩვენი სოფელი გადარჩეს.